ვიდრე ვაქცინა ჩვენამდე მოაღწევს, უნდა გავაგრძელოთ წესების დაცვა. სხვა გზა უბრალოდ არ არის. გავითვალისწინოთ რეკომენდაციები, რომ თავიდან ავიცილოთ გამოუსწორებელი შედეგები და არ დავკარგოთ ადამიანები. ახლა არ არის დრო საახალწლო თავყრილობების, თვითნებობის და ქართული სტუმარ-მასპინძლობის. სხვა ქვეყნებისგან განსხვავებით საბედნიეროდ საქართველოში უფრო მეტი რესურსია. არა საკუთარ სახლებში, არამედ საკარანტინო ზონებში, საავადმყოფოებში, სპეციალურად აღჭურვილ COVID სასტუმროებში მკურნალობის, რომლებიც უზრუნველყოფილია მედპერსონალით და აპარატურით, რათა დროულად მოხდეს COVID ინფიცირებულთა სიცოცხლის დაცვა და გადარჩენა. რა თქმა უნდა, არის ხარვეზებიც და ამაზეც ღიად უნდა ვისაუბროთ. რაც შეეხება COVID სასტუმროებს, ეს ქართული ნოუ-ჰაუა. შესაძლოა მსოფლიოში არსებობდეს ერთი ან ორი ქვეყანა, სადაც COVID-ის მართვის იგივე გზას მიმართავენ, თუმცა ევროპის და ამერიკის მასშტაბით ეს ამბავი აკვირვებს ყველას და ამას სჭირდება მხარდაჭერა და გაფრთხილება. რესურსი ბუნებრივია, ამოწურვადია, პირბადე, დისტანცია და რეგულაციების დაცვა ეს ყველაზე მარტივი და ყველაზე აუცილებელი მოთხოვნებია. COVID სასტუმროები, ქართული ნოუ-ჰაუ, ნახეთ ქეთი ფარცხალაძის სპეციალურ რეპორტაჟში. ეს ნიუ-იორკის ცენტრალური პარკია. 68 საწოლიანი საველე ჰოსპიტალი. ეს მადრიდის საკონფერენციო ცენტრი. 5500 საწოლით. მსოფლიოს არაერთ ქვეყანას, საქართველოზე გაცილებით განვითარებულსა და მდიდარს COVID პაციენტების მართვა საველე პირობებში უხდება. თვეზე მეტია საქართველოს ინფიცირების მაღალი მაჩვენებლით ევროპაში ერთ-ერთ პირველ ადგილზეა. მაღალი ინფიცირების ფონზე ქვეყანა მსოფლიოში სიკვდილიანობის დაბალი მაჩვენებლით გამოირჩევა. საქართველოს გამორჩეულად კარგი შედეგი აქვს ჰოსპიტალს გარეთ გარდაცვლილთა მაჩვენებლით. როდესაც ჯანდაცვის სისტემის შეფასება მოხდა და როდესაც მოხდა შიდა გადაცემის სწრაფი ზრდა, ჩვენ უბრალოდ მივხვდით, რომ ჯანდაცვის სისტემის დასაცავად ინფიცირებულთა მოწოლისთვის უნდა გაგვეკეთებინა რამოდენიმე ბარიერი. პირველი ბარიერი ეს იყო, რა თქმა უნდა, 112. მარტივად დაეწყო ეს სქემა. ადამიანს, რომელსაც ჰქონდა ცხელება, ის იღებდა უბრალოდ ტელეფონს, მას ხვდებოდნენ მომზადებული, გადამზადებული ოჯახის ექიმები და იმ შემთხვევაში, თუ მათი დიაგნოზით საჭირო იყო მისი შემდგომი კონსულტირება, ადამიანი მიყავდა და არსებობდა რისკი COVID-ზე, ის ადამიანი მიყავდა ცხელების კლინიკაში. ცხელების კლინიკაში ადამიანს ან უდასტურდებოდა COVID ინფექცია და მაშინ ის გადაყავდათ სამკურნალოდ სპეციალიზირებულ ინფექციურ საავადმყოფოში, თუ არ უდასტურდებოდა 24 საათის შემდგომ გადაყავდათ საკარანტინე ზონაში. ეს იყო ის ფილტრი, რომელმაც მისცა მოგცა ჩვენ საშუალება ეფექტურად გვემართა ვირუსის გავრცელების სისწრაფე. ეს მაისის ბოლოა, პანდემიის პირველი ტალღის მართვის ანალიზი. საკარანტინო ზონა, რომელიც ვირუსის შესაძლო მატარებლებისა და ინფიცირებულთა კონტაქტებისთვის დაინერგა, მოგვიანებით პაციენტთა სამართავად გარდაიქმნა. დეკემბრიდან სისტემაში კლინიკური სასტუმროები ამოქმედდა, სუბუქი და საშუალო სიმძიმის პაციენტები გადმოყავთ ასეთ სივრცეებში. რამდენიმე სასტუმროს აქვს ცხელების ცენტრით, ერთ-ერთი სწორედ ამ სასტუმროშია. სართულზე, სადაც პაციენტები იმყოფებიან, აუცილებლად ამ ეკიპირებით უნდა ვიყოთ. ახლა ჩვენ კლინიკურ კოორდინატორს შევხვდებით და აგვიხსნის, რითი განსხვავდება ეს სივრცე COVID სასტუმროებისგან. მოგესალმებით, ნათია. ამ ტიპის სივრცეში პაციენტების მართვა შეიძლება გავაიგივო როგორც თერაპიული განყოფილება, კლინიკის თერაპიული განყოფილება. პაციენტები, რომლებიც ამ სივრცეში ხვდებიან, უკვე არიან კლინიკაში ნამყოფები, შესაბამისი სერვისი გაწეული, გამოკვლეული, დიაგნოზ დასმული, შესაბამისი დანიშნულებით. გართულების შემთხვევაში რისთვის ხართ მზარდი? სასტუმრო არის მომარაგებული, გლუკომეტრებით, შაქრის საზომი აპარატით, სატურატორით, მედიკამენტებით, თუ კი ლაბორატორიული კვლევა არის საჭირო, აქვე ხდება ეს ყველაფერი, როდესაც მაჩვენებლების შემოწმების შემდეგ საჭირო გახდება ჟანგბადის მიწოდება, ჩვენ ამისთვის გვაქვს პორტატული საშუალებები, ეს ოქსიგენატორები, რომელიც ორივე სახით შეგვიძლია მივცეთ, როგორც კანულის სახით, ასევე ნიღბის სახით. კლინიკურ სასტუმროს ყავს ლიცენზირებული ექიმი, უმცროსი ექიმი, რეზიდენტები. სამედიცინო პერსონალის რიცხვი პაციენტთა სიმრავლეზეა დამოკიდებული. როგორ ხართ? უკეთესად სუნთქავთ? თამარ თურქაძე სასტუმროში კლინიკიდან მკურნალობის მე-10 დღეს გადმოიყვანეს. გადაწყვეტილებამ მაშინ შეაშინა. მე ვთხარი 71 წლის ვარ და არ გამიშვათ ნეკი გამომჯამთებდე. მაგ ხო გრძელდება ყველაფერი? ვაიმე, ისეთი კმაყოფილები ვართ, ისეთი
აი არ vicი მე ესეთი რამე ხალ დავბერდი არ მინახ ესეთი ძვირფასი ექიმები. ყველაფერს იღებთ, რაც გჭირდება. კი, ყველაფერს ვიღებთ. პაციენტებისთვის ტემპერატურის, სატურაციისა და სხვა პარამეტრების პერიოდული შემოწმების გარდა დღის წესრიგის ნაწილია ფიზიკური ვარჯიში. დაწოლას ვერიდები, არ ვწვევი და ეს ხელს მიწყობს, რომ უფრო ჯანზე ვიყო. უკეთეს გარემოში არ ხართ? უკეთესად 1000 წილად ღმერთს მადლობა, რომ აქ მოვხდი. ჯერ მეტ პერსონალს ვხდი დიდ მადლობას. მერე სისუფთავე საჭმელზე ხო არა საქმე, მაგრამ ისიც საქმეა, როცა ცუდად ხარ. ძალიან უმაღლეს დონეზე აქვს ყველაფერი. ქვეყანაში ჯერ მხოლოდ 5 კლინიკური სასტუმროა. COVID სასტუმრო კი 70. ძირითადად მაღალი კლასის. მაგალითად, ეს სასტუმრო ბათუმში 5 ვარსკვლავის მფლობელია. რამდენად დატვირთულია ახლა სასტუმრო? ამჟამად სასტუმრო დატვირთულია 40%. ახლა შემიძლია გაჩვენოთ მე ჩვენი სასტუმროს სტანდარტული ნომერი. ალბათ ნომერი სტუმრიდან სტუმრამდე დეზინფიცირდება. რა თქმა უნდა. მოგწონდით, ეს არის რესტორანი, სადაც მიმდინარეობს სადილის დანაწილების პროცესი. დღეს მენიუში სადილზე გვაქვს ბოსტნეული სუნიანი, ოჯახური მაკარონი და მწვანე სალათი. კვება რა თქმა უნდა დღეში 3-ჯერ ადის. COVID სასტუმრო ძირითადად უსიმპტომო და მსუბუქი პაციენტებისთვისაა, რომელთაც სახლში იზოლაციის შესაძლებლობა არ აქვთ, ან ექიმის მინიმალურ დახმარებას საჭიროებენ. ყველა პაციენტს უტარდება სისხლის საერთო ანალიზი, დედიმერი, კოაგულოგრამა. მდგომარეობის დამძიმების შემთხვევაში სასტუმროებს კლინიკაში გადაყვანის ოპერატიული შესაძლებლობა აქვთ. карანტინების სამედიცინო მეთვალყურეობის პროექტის ადმინისტრატორის განცხადებით, მცირე თუ დიდი სასტუმროები ადგილისა თუ ვარსკვლავების მიუხედავად სერვისების მიწოდების თვალსაზრისით თანაბრად გამართულია. ყველგან გვაქვს ჟანგბადის წყაროები. მედიკამენტის სიმპტომური მკურნალობისთვის ყველა ტიპის მთლიანად აღჭურვილია ეს ქსელი. პანდემიის მართვაში ამ სეგმენტს ჯანდაცვის სამინისტრო, ტურიზმის სააგენტო, სასტუმროს ადმინისტრაცია და დაცვის პოლიცია საკოორდინაციო საბჭოს ზედამხედველობით მართავს. სისტემის ეფექტურობის შეფასებისას ერთ-ერთ ფაქტორად მედპერსონალის დასნებოვნების დაბალი მაჩვენებელიც სახელდება. სასტუმროებში ქვეყნის მასშტაბით სულ 1000-მდე ასეთი შემთხვევაა გამოვლენილი. ამ ეტაპზე რამდენიმე კლინიკური სასტუმროს დამატება იგეგმება და იწყება საპილოტო პროგრამა, რომლის მიხედვითაც დისტანციურად ვიწრო სპეციალიზაციის ექიმები ჩაერთვებიან. ძალიან გამარტივდება ყველა ტიპის კონსულტაციის მიღება. COVID-ი ყველა თანმხლებ ქრონიკულ დაავადებას ამწვავებს, ამიტომ საჭიროა ხოლმე ვიწრო სპეციალისტების ჩართვა, ასევე ამ პროექტის მიხედვით მონაცემები პაციენტების გროვდება და ხელოვნური ინტელექტის საშუალებით ხდება შეფასება მდგომარეობის. ეს კლასტერები რო არ გაზრდილიყო და ჩვენ რო ქონოდა აი ამ სწრაფი და რაღაც ის რა ქვია გაურკვეველი ტესტების პირობებში უფრო დაზღვეული ქონოდა ჩვენი მოსახლეობის ჯანმრთელობა, მივიღეთ გადაწყვეტილება ამ საკარანტინო ზონების შექმნის როგორც ბუფერის. საერთაშორისო პრაქტიკით პაციენტთა დიდი ნაწილი ბინაზე იმყოფება, 10-15% კი კლინიკაში. საქართველოს ეს მიგნება ერთგვარი საშუალო რგოლია ამ ორი სივრცის. COVID სასტუმროების პაციენტები უცხოეთში ბინაზე იმკურნალებდნენ. ბინაზე მკურნალობასთან შედარებით კი სპეციალისტები შემდეგ უპირატესობებს გამოყოფენ. სასტუმროში უზრუნველყოფილია ეფექტიანი იზოლაცია. იქ მორიგეობს სამედიცინო პერსონალი. მინიმალური გამოკვლევის ჩატარების საშუალება, მეოთხეს იკეთე რომ პულსოქსიმეტრია ყველას უკეთდება, მეხუთეს იკეთე ჟანგბადის კონცენტრატორები. COVID სასტუმროები განაწილებულია და მიმაგრებულია COVID კლინიკებზე. უფრო იოლია პაციენტის ჰოსპიტალიზაცია, როცა მას ესჭირდება, ვიდრე ბინიდან. სასტუმროები ეს არის ცალსახად საქართველოს know-how და ეს ერთ-ერთი მიმაჩნია მნიშვნელოვანი ფაქტორია იმისიც, რომ ძალიან დაბალია გარდაცვალების პროცენტი. სულ ჰოსპიტალს გარეთ 33 პაციენტია გარდაცვლილი და აქაც ნახეთ, სასტუმროში სულ გარდაცვლილია 2 პაციენტი.
ორი არის COVID სასტუმროში გარდაცვალება. რა მოხდა, რატომ გარდაიცვალნენ? განსხვავებული ტიპის არის ეს ორივე შემთხვევა და მიზეზებიც არის სხვადასხვა. ერთის შემთხვევაში პაციენტთან სიკვდილი დადგა უეცარი და ამასთან დაკავშირებით დამატებითი მოკვლევა მიმდინარეობს. მეორე შემთხვევა იყო დაგვიანებული შემთხვევა და რეალურად არ ჰქონდა მნიშვნელობა თუ რომელ სივრცეში იქნებოდა პაციენტი, გამოსავალი სამწუხაროდ იქნებოდა მაინც ლეტალობა. გვიან მიმართვა და გვიანი დიაგნოსტიკა, რომელიც მნიშვნელოვანი არის. გაუქმებული ტურისტული სეზონის ფონზე სასტუმრო სექტორში ჩადებული თანხა გარკვეულწილად გადარჩენის შესაძლებლობაა ბიზნეს სექტორისთვის და ამ სფეროში დასაქმებული ადამიანებისთვის. შევინარჩუნეთ დაახლოებით 1500-მდე თანამშრომელი. ეს არის ყველაზე დიდი შეღავათი და мотиваცია ჩვენთვის. არ გაჩერებულა სასტუმროს მუშაობა, მინიმუმამდე დავიყვანეთ ხარჯი, რომელიც გვექნებოდა ცარიელი ნომრების შემთხვევაში. აი ტურისტულ სეგმენტზე, როდესაც მუშაობდით, იმასთან შედარებით დაახლოებით 80% არის ახლა, ასე ვთქვათ, მისი შემოსავალი. რასაც სახელმწიფო გვიხდის. კი ბატონი არის იქიდან გამომდინარე, რომ ეს პანდემია ტურიზმის სფეროს განსაკუთრებულად, ასე ვთქვათ, დაატყდა თავს და შესაბამისად, როდესაც კომპლექსი ახერხებს თუნდაც თანამშრომლების რაღაც ნაწილს დაახლოებით 60%-ს რომ უხდის ხელფასებს შეუძლია გადასახადების გადახდა და ასე შემდეგ, ეს ძალიან მნიშვნელოვანი არის ჩვენთვის. COVID სასტუმროებით ამ დრომდე 20,000-მდე მოქალაქე მისარგებლა. სახელმწიფო ერთ ადამიანზე სასტუმროში დღეში 80 ლარს ხარჯავს. პანდემიის დაწყებიდან დღემდე საკარანტინე თუ COVID სასტუმროებზე 4,546,921 ლარი დაიხარჯა.